Hayır. ეიშანის გვერდით Ben bir Eyşan'ın უძლურად ვგრძნობ თავს. Çocuk gibi. პატარა ბავშვად. O zaman მაშინ ისევ დაბრუნდი ჩემთან. Kadınlar. ქალებო, Erkeklerin ყველას გინდათ რომ კაცები ძლიერები იყვნენ, ასე არ არის? Ben Eyşan როგორც კი ეიშანზე ძლიერი გავხდები, მივატოვებ. O zaman neydim ben senin? აბა მე ვინ ვიყავი შენთვის? Öyle oyalanacak kadın mı? ქალი მხოლოდ გართობისთვის, ვისაც შეგიძლია დაელაპარაკო, ვისაც შეგიძლია. Ne istiyordun Cengiz? რა გინდა ჩემგან ჯენგიზ? Nasıl anlatsam? როგორ გითხრა? Uzaklaşmak მინდოდა დამევიწყებინა, რომ ვიღაცის მამა ვარ. iyi baba olmak. ვიღაცის ქმარი, მეგობარი, მტერი. Hayatta beni kasan მინდოდა ჩემი პრობლემები დამევიწყებინა. Seninle olmak შენთან ყოფნა კი არ მინდოდა, მინდოდა ისინი დამევიწყებინა შენთან ყოფნის დროს. Ama yalnızlık da bir yere kadar beni. განმარტოება მინდოდა.